მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანის ორაკულის გაშლა ასეთ თემაზე. ტაროს გაშლა სიყვარულში იმედგაცრუებული ქალბატონებისთვის, ვისაც სიყვარულში იმედგაცრუება აქვს. ვნახოთ აბა რა ინფორმაცია ექნება თქვენთვის ლენორმანის ორაკულს. აბა ვნახოთ. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი: რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის მამაკაცის სკოლა თქვენს გვერდით? რამდენად მნიშვნელოვანია თქვენს გვერდით მამაკაცის სკოლა თქვენთვის? მეორე შეკითხვა: დაოჯახება თუ თავისუფლება? როგორ ხედავს ამას ტარო? რომელს ანიჭებთ უპირატესობას? მესამე: იმედგაცრუების მიზეზები, თქვენი ხასიათი, მისი ხასიათი. მეოთხე: ტაროს რჩევა თქვენთვის. აბა ვნახოთ რა ინფორმაცია ექნება თქვენთვის, რაც თქვენ არ იცით დღემდე და ეს კიდეთ იცოდეთ, ხო? აი თქვენი იმედგაცრუება, აი რატომ ხართ იმედგაცრუებული, რა არის ამისი მიზეზი? ერთხელ არ გაგიმართლდათ, მეორედ, მესამედ არ გიმართლებთ, ხო, სიყვარულში და ამბობთ, რომ არ მიმართლებს, იმედგაცრუებული ხართ მოკლედ ამ გრძნობაში, ამ ურთიერთობებში და რა არის ამისი მიზეზი? გავიგოთ, ხო? მოდით შევეკითხოთ აბა. ზოგჯერ რასაც ჩვენ ვერ ვიგებთ, ხო, ჩვენ თავს ვეკითხებით და არ გვაქვს პასუხი. აი ამ დროს ჩვენ გვეხმარება ტარო. ნახოთ აბა. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ვინც ახლა ამ ვიდეოს ამოირჩევს, აი ამ დასათაურებით მისთვის არის ეს ვიდეო. მე ვერ გეტყვით, ვერ გაძლევთ, ვერ მოგცემთ გარანტიას, რომ ყველაზე რეზონირდეს. რამდენადაც ჩემი არხი თითქმის უკვე 4000-მა აი 10000-მა მეტი ენა მიიღება, ეთქობა 10000-იც მალე იქნება. 4000-მა ადამიანმა გამოიწერა და ვერ მოგცემთ იმის გარანტიას, რომ 4000 ადამიანზე რეზონირდეს, ხო? ეს აბსურდი იქნება. ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. ვიღაცაზე შეიძლება რაღაცა ინფორმაცია წამოვიდეს და პირდაპირ მოკლედ დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაცა სიტყვა რეზონირდეს, რაღაცა წინა დადება რეზონირდეს. მოგესმით, ყველაფერი თუ არა. კარგით. პირველი შეკითხვა: რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის თქვენს გვერდით მამაკაცის სკოლა? რამდენად მნიშვნელოვანია? ხო, ვნახოთ. ვნახოთ, როგორ ხედავს. ოშო ძენტაროს ხომ არ შევეკითხო? მოდით ოშო ძენტაროს შევეკითხები და მე გავაგრძელებ ლენორმანს. რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის მამაკაცის სკოლა თქვენს გვერდით? აბა ვნახოთ. რამდენად მნიშვნელოვანია თქვენს გვერდით მამაკაცის სკოლა? იცით რატომ ვსვამ შეკითხვას? იმიტომ რომ ზოგი ქალი მაგალითად ისე შედის აი შუა ასაკს, ისე მიახსენს, რომ და რომ ეკითხებით, რატო არ გათხოვდი? რითი ხარ სხვაზე ნაკლები? გესმით, ის პასუხობს, რომ არ ვიცი, არ მინდოდა. გესმით? აი ძალიან ბევრი შემთხვევა მქონია ასეთი: არ მინდოდა, აი ესე პასუხობენ. იმდენი მთხოვნელი მყავდა, პასუხობენ. იმდენი მთხოვნელი მყავდა და ალბათ არ მინდოდა. აბა ვნახოთ ახლა თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია, რომ თქვენს გვერდით იყოს მამაკაცი. ნახეთ, აქ ამოხვედით, როგორ იცით. გინდათ როგორ არა თქვენს გვერდით იყოს მამაკაცი, მაგრამ თან ვერ იტანთ, აი სისტემატიურად რომ თქვენს გვერდით იყოს, აი ამას ეს უკვე გაღიზიანებთ. უფრო მიდრეკილება გაქვთ მარტო ყოფნისკენ. უფრო მიდრეკილება გაქვთ მარტო ყოფნისკენ, ჩემო კარგო. მოკლედ იცით როგორი სიტუაცია ჩანს აქ. გინდათ მაშინ, როცა გინდათ, თორე ისე არ გინდათ. დაოჯახება თუ თავისუფლება?
ნახოთ აბა როგორ ხედავს ამას ტარო. რომელს ანიჭებთ თქვენ უპირატესობად? უპირატესობას აბა ნახოთ, დაოჯახება თუ თავისუფლება? დაოჯახება თუ თავისუფლება? დაოჯახება, იცით როგორ უყურებთ დაოჯახებას? იცით, მე არ ვიცი თქვენ ხა თქვენს ოჯახში რა ხდებოდა და რატომ გაქვთ ასე რწმენა დაკარგული. თქვენ დაოჯახებას უყურებთ როგორც აუცილებლად, აი მოიაზრებთ ამ ურთიერთობას, ქალისა მამაკაცის ურთიერთობას როგორც ღალატს, რომ აუცილებლად შეიძლება გიღალატოთ მამაკაცმა. არა, შემოკარგო, არა. რატომ გონიათ ასე? შეიძლება შეგხვდეთ ისეთი მამაკაცი, რომელიც თქვენი ერთგული იყოს და რამდენიც გინდათ იმდენია ასეთი შემთხვევა. ხო? გლიშიშით, ცხარი ვის გაუწყვეტია. ასე რომ, ნუ შეგეშინდებათ. ყოველთვის შეიძლება ყოველთვის ღირს ცდა. ყოველთვის. ესე იგი, მეორე როგორი იყო? თავისუფლება. თავისუფლება რა თქმა უნდა უფრო კარგია თქვენთვის და უფრო მისაღებია რამდენადაც თქვენ ურთიერთობაში, მამაკაცთან ურთიერთობაში ხართ აი ასეთი ფიქრებით შეპყრობილი, რომ შეიძლება გიღალატოთ, შეიძლება თქვენგან წავიდეს, მოკლედ დაძაბული ხართ, აი რაღაცა აი ამ ფიქრებით ხართ დაძაბული და იმისათვის რომ აი ამ ფიქრებით არ იყოთ დაძაბული ამჯობინებთ თავისუფლებას. ამჯობინებთ თავისუფლებას. თავისუფლების დროს მამაკაცის გარეშე, როცა ხართ უფრო თავისუფალი ხართ, აი ამ ფიქრებისგან ხართ განთავისუფლებული. შემდეგ იმედგაცრუების მიზეზები. რაში მდგომარეობს იმედგაცრუების მიზეზები? აბა ნახოთ, თქვენ ხასიათში თუ მის ხასიათში? აბა ნახოთ, ზოგ ქალბატონს გონია თავისი თავი ყოველთვის მართალი. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ოჟო ძენტარო თქვენს ხასიათს მამაკაცთან მიმართებაში. აბა ნახოთ, როგორ ხედავს? როგორ ხედავს ოჟო ძენტარო თქვენს ხასიათს მამაკაცთან მიმართებაში? შეიძლება სულაც არ გაქვთ ძვირფასი ხასიათი, ჩემო კარგო. ნახოთ. თქვენი ხასიათი. აბა ნახოთ. ესე იგი, შეკითხვა ასეთია: იმედგაცრუების მიზეზები. აი აქ ჩანს თქვენი ძალიან ღრმა ხედვა. ძალიან ღრმად უყურებთ, აი შეიძლება ითქვას ჭოგრიტით. ჭოგრიტით ყველაფერს. ყველაფერს ძალიან უღრმავდებით, ყოველ სიტყვას, ყოველ მოქცევას, ყოველ საქციელს. ხომ გესმით? აი ძალიან უღრმავდებით, ჩემო კარგო, და კომპრომისის გარეშე თანაც. კომპრომისი თქვენ ძალიან ნაკლებად იცით მამაკაცთან ურთიერთობაში. არ გახასიათებთ ფაქტიურად კომპრომისი. და სულ ეძებთ იცით რას? სულ ეძებთ რაღაცა აი ზღაპრულს, რაღაც აი უფლისწულს, ცხენზე ამხედრებულ უფლისწულს და ისეც, რომელიც აი სულ ყველაფერს შეგისრულებთ თქვენ სურვილებს, გესმით? აი მასეც ეძებთ და ასეთი მინდა გითხრათ, რომ არ არსებობს. ასეთი არ არსებობს, ჩემო კარგო. თქვენ კომპრომისი არ იცით. თქვენ უღრმავდებით ყველაფერს და ყველაფერს ამჩნევთ და შეგიძლიათ ესევე მიახალოთ კიდევაც, რომ რატო აკეთებ ესე და მოკლედ, აი დათმობის დეფიციტი გაქვთ. და ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რომ თქვენ არ გეწყობათ ხელი მამაკაცთან ურთიერთობაში. და მეორე, აბა განვიხილოთ ახლა ამ თქვენს ურთიერთობაში მისი ხასიათიც. მისი ხასიათი რამდენად მუშაობს, ასე ვთქვათ, იმაში, რომ თქვენ იმედგაცრუებული ხართ და არ ყავთ გვერდით მამაკაცი. აბა ნახოთ, რამდენად მუშაობს მისი ხასიათი. რამდენად არის მიზეზი მისი ხასიათი, აბა ნახოთ, თქვენთან მიმართებაში. იმიტომ რომ როცა ადამიანი მიახსენს უკვე შუა ასაკს, ხო, ქალბატონი და ერთი პარტნიორი არ მოეწონა, მეორე პარტნიორი არ მოეწონა,
და ყოველთვის აბრალებს იმ პარტნიორებს, რომ ის ისეთია, ეს ესეთია, ის ისეთია, ეს ესეთია და თავის თავს არადანაშაულებს არაფერში, ხო? აი ახლა მისი ხასიათი. მისი ხასიათი ჩემო კარგო, მისი ხასიათი თქვენ ძალიან გაღიზიანებთ. ესე იგი, აი აქ შემიძლია თქვა. აქ მე საუბარი მაქვს ქალბატონზე, ეხლა მე ვინც მიყურებთ, შეიძლება თქვენზე არეზონირდეს, ვიზედაც რეზონირდება, ის მიხვდება. ქალბატონებო, თქვენ აქ ხართ ისეთი ისეთი ტიპის ქალბატონი, რომელზედაც ძალიან მცირე რაღაცებიც კი მოქმედებს ძალიან ცუდად. ძალიან გამგრძნობიარებული ხართ, აი უმნიშვნელო რაღაცების მიმართაც კი. რაღაცაშია საქმე. ეს მე მგონი არის უფრო რაღაცა კარმული. კარმული, აი აქ ამოვიდა ესეთი კარტი. თქვენი წინაპრების კარმა. მოკლედ კარმა არის გასაწმენდი. თქვენი ან წინაპრებიდან გადმოსული. ამისათვის საჭიროა, რომ სანთელი დაანთოთ, ილოცოთ, ტაძარში მიხვიდეთ, თქვენი წასული, ოჯახიდან წასული გარდაცვალებულთა სულებისთვის ილოცოთ, მათი მოსახსენებელი, სულების მოსახსენებელი პანაშვიდი ჩაატაროთ ხოლმე, ეს ყველაფერი ძალიან კარგად იმუშავებს კარმული ვალების გასტუმრებაში, ძალიან კარგად იმუშავებს და შეიძლება ითქვას მერე დიდი ალბათობით განთავისუფლდებით აი ამ კომპლექსებისაგან. აი შეიძლება ითქვას ეს არის კომპლექსები, რომ თქვენ გინდათ მამაკაცთან ურთიერთობა, გინდათ მოთხოვნილება გაქვთ რომ გვერდით გყავდეთ მამაკაცი, მაგრამ საქმე-საქმის რომ მიდგეს, უკვე აი ბოლომდე უკვე ვეღარ იტანთ. რაღაცა პერიოდი იტანთ, იმის მერე უკვე ვეღარა. ეს არის კარმული ვალების გასტუმრების კარმული ვალებია ყოველთვის. აქ მიზეზი სხვას ვერაფერს ვერ ვხედავ. ამაზე უნდა იზრუნოთ. თქვენი ლოცვები, თქვენი მედიტაციები, თუნდაც სანთელი დაანთეთ ხოლმე, იარეთ ტაძარში და ილოცეთ გარდაცვლილთა სულების მოხსენიებისთვის. შაბათი დღე, კვირის ბოლო დღე, შაბათ დღეს არის მიცვალებულთა დღეები. დღე და პანაშვიდი ჩაატარეთ, მოძღვარს კითხეთ ეს ყველაფერი როგორ გააკეთოთ და დაეუფლეთ აი ამ ქრისტიანულ წესებს. და რაც შეეხება ახლა ლენორმანის ტაროს ნახოთაბა, ტაროს გაშლა სიყვარულში იმედგაცრუებული ქალბატონებისთვის, ნახოთაბა, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის მამაკაცის სკოლა, თქვენს გვერდით. აბა ნახოთ, რა პასუხი აქვს ამაზე ლენორმანის ტაროს. აბა ნახოთ, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის მამაკაცის სკოლა, თქვენს გვერდით. მე რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, კი ბატონო, აი ნახეთ როგორი მნიშვნელოვანია. ნახოთ აბა შემდეგ როგორ გრძელდება ახლა, რომელ ქალს არ უნდა გვერდით ყავდეს მამაკაცი. დაოჯახება თუ თავისუფლება, როგორ ხედავს ამას ტარო, რომელს ანიჭებთ უპირატესობას? დაოჯახება თუ თავისუფლება? დაოჯახება თუ თავისუფლება? ორივე ვარიანტი ამოვიდა ძალიან ისეთი ბედნიერი, მაგრამ ახლა ვნახოთ როგორი გაგრძელება ექნება. დაოჯახება. აი დაოჯახებაში აი ხო გეუნებით, არა საქმე-საქმეზე რომ მიდგება ხო, მე უკვე გზები იყოფა. ბოლომდე ვერ ძლებთ. დაოჯახება თუ თავისუფლება? აბა ნახო თავისუფლებას როგორ ხედავს ლენორმანი. თავისუფლება. ა ბატონო. თავისუფლება. კი ბატონო, თავისუფლება. უფრო მოგწონთ, უფრო შვებას გრძნობთ თავისუფლებაში. თავისუფლება არის თქვენი. და აბა ვნახოთ, იცით, ახლა მაინტერესებს საერთოდ ძირითადად ასეთი ქალბატონები, ვინც გვერდით მამაკაცს ვერ გუობენ. აბა ვნახოთ, ისინი უფრო კარიერაში არიან წარმატებულები. კი ბატონო, აი ნახეთ. წარმატებული კარიერაში, საქმიანობაში. აკი არის ჩემო კარკო ზუსტად. Пасухиц.
აი გინე ცვალი ესი. ეს იყო ლენორმანის პასუხი. და მოდით ნახოთ ლენორმანის რჩევა. ხო, ეს არ მიკითხავს. ლენორმანის რჩევა, რას გირჩევთ აბა ორაკული? რას გირჩევთ ამ სიტუაციაში? იმ ქალბატონებს რას ურჩევს, ვინც იმედ გაცრუებულია სულ პარტნიორისგან? აბა ვნახოთ. და ვისაც ურჩევნია უფრო თავისუფლება, ვინაიდან ნუ აი ესე ესეა, ვერ იტანს ბოლომდე მამაკაც თავის გვერდით. შეიძლება იყოს 3-5 თვე, მაგრამ მერე უკვე ვერა. მერე გზები იყოფა უკვე მათი. მე მგონი ასეთი ქალები უფრო ქალწულის ზოდიაქოს ქვეშ არიან დაბადებულები, ქალწულის. აბა ვნახოთ. ესე იგი, ტაროს რჩევა თქვენთვის, აბა, იმ ქალბატონებისთვის, ტაროს რჩევა. როგორ უნდა მოიქცნენ ეს ქალბატონები? მეტი პოზიტივი. მეტი პოზიტივი, რა თქმა უნდა, მეტი პოზიტივი, მეტი საღი სიყვარული. იცით რა, სიყვარული შეუძლიათ, როგორ არა? შეუძლიათ ამ ქალბატონებს სიყვარული, მაგრამ თავისუფლება, აი თავისი კომფორტი, თავისი სივრცე. თავისი სივრცე ურჩევნიათ ყველაფერს და ლენორმანისგან რჩევა ჩემოკარგებო, რომ იყოთ უფრო კონტაქტურები, მინდა გაჩვენოთ. უფრო იყოთ კონტაქტურები და აგე რა მოვიდა თქვენი პარტნიორიც, რომ თქვენი კაპრიზები, ასე ვთქვათ, თქვენი კაპრიზები ცოტა შებოჭეთ თქვენი კაპრიზები, რომ იყოთ უფრო ბედნიერები და მიაღწიოთ ბედნიერებას, ჰარმონიას ოჯახში და რომ შეძლოთ პარტნიორის შენარჩუნება. მოგესმით? აი ეს გაშლა, დღევანდელი გაშლა, ტაროს გაშლა ეხებოდა იმ ქალბატონებს, ვინც ვერ გუობს დიდხანს მამაკაცებს თავიანთ გვერდით. აი ამ ქალბატონებისთვის აი ეს რჩევა არის ლენორმანისგან, რომ უფრო მეტი სიყვარული, მეტი მოთმინება და მეტი პოზიტივი შეინარჩუნონ ბოლომდე. მეტი პოზიტივი. იმიტომ რომ მაინც იცით რა არის, ქალი მარტო ცოდვაა. ცოდვა, მას ჭირდება მამაკაცი გვერდით. მაშინ არც იქნებოდა ბუნებაში ასე მამაკაცი და ქალბატონი, მამაკაცი და ქალი. ხო არ იქნებოდა ესე წყვილად? სქესთა ბალანსი როცა არის დარღვეული, ეს ქალზედაც მოქმედებს და მამაკაცედაც მოქმედებს, ფიზიკურად მოქმედებს და ფსიქიკურადაც მოქმედებს. ასე რომ გირჩევთ შემოკარგებო დაწყვილებას, ურთიერთ გაგებას, ბედნიერ ცხოვრებას ერთად და ორ მხრივ სიყვარულს. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი გაშლები, ასეთი ინფორმაციები და ასეთი პროგნოზები. არ დაგავიწყდეთ მადლიერების გამოხატვა ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება არის აუცილებელი მიღებულ ინფორმაციაში. ჩემთვისაც აუცილებელია, ტაროსთვის ხომ საჭიროა და საჭიროა და ტაროს არხისთვისაც. შეგახსენებთ ტაროს კარტის, ესე იგი პერსონალურად გაშლის სურველებისთვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. დამირეკეთ, მომწერეთ WhatsApp-ში ან Viber-ში, დავთქვათ დრო, საათი და პერსონალურად გავშალოთ ტაროს კარტი. გაიგეთ უფრო მეტი თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ინფორმაციას იმ შეკითხვებზე. აგრეთვე მიიღებთ ინდივიდუალურად იღბლიანი არკანების კომბინაციას, როგორც პირად საკითხებში, ასევე კარიერაში და იმ საკითხში, რაშიც გაინტერესებთ. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.